ჰიპ-ჰოპია სპორტი, ვემსგავსები ვეიდერს. ვიქნევ მიკროფონს როგორც ჯედაი მის სეიბერს. შავი სამოსით ღრმად ვსუფთავ ვემსგავსები ვეიდერს. უბრალოდ ძულს ყალბი ჰიპ-ჰოპის და მეძახიან ჰეიტერს. თუ გინდა ქონდეს რაც არ გაქვს გაკეთე რაც არ გიკეთებია. ნიშნის მოგებით, შიშის მორევით, ამას თუ შვები თქვენი საქმეა, სახელს წინ უსწრებს რეპუტაცია. დამიჯერე ყველას უყვარს მისი დეგუსტაცია. სიტყვაა ძალა, ენა მახვილი გზავნილი ის არის განსჯილი ხასიათის თვისებების გათვლით. ოსტატობის დონის არსით ერთ-ერთ ელემენტში მხოლოდ უმრებს გაწვით მოხარშეთ თავებში. პოლისის ნახვისას პირუტყვის პირველი განცდა დეკოდირება აზრთა შორის ყოველ ხაზთა. ეს სფერო მე მერგო მოლოდის გაცდა ტაში მე კი არა არამედ მათ ვინც ამას ჩაწვდა. სპარტანული რეპი გავს ქროუ რასელს. ბიტს ვლუპავ და ვსუნთქავ ვაწვევი სერიოზულ ჰასლს. ორშაბათიდან პარასკევამდე ვარხევ რაც მაქვს მწვანეს და ფირფიტებს შაბათ-კვირას სცენას და ხალხს. თუ ჰიპ-ჰოპია სპორტი, ვემსგავსები ვეიდერს. ვიქნევ მიკროფონს როგორც ჯედაი მის სეიბერს. შავი სამოსით ღრმად ვსუნთქავ ვემსგავსები ვეიდერს. უბრალოდ ძულს ყალბი ჰიპ-ჰოპის და მეძახიან ჰეიტერს. დღე და ღამე ვღლი მიქსერზე კროსფეიდერს. ფირფიტებს ვჩითავ, ვერ ცნობენ მათ ლეიბლებს. თუ შენი ხედვა სხვანაირი, ერიდე ვეიდერს, რომელსაც ძულს ყალბი ჰიპ-ჰოპის და ეძახიან ჰეიტერს. ეს მოძრაობაა მოვლენა, თუ მოგივიდა მოწვევა, არ ცოდნა არ ცოდვა მწრეში გაგვაჩნია წოდება. ვაკეთებ რასაც ვგრძნობ, იმ ფორმით რომელსაც ვფლობ და ყოველთვის გულწრფელად გეტყვი რომ თავს კომფორტულად ვგრძნობ. ამ ტაებებს დავეძებ, არ ვეძებ არაფერს ამაოდ, სნეულთა ჟღერადობაა და მას ვიყენებ მალამოდ. გონება სივრცეს პოულობს თავში სამყაროს მაკეტს ქმნის მაშინ მკითხე სად ვისწავლე ჯირითი გეტყვი მე დავღალე რაში. თამამად თითებით ვაშორებ გარსს სათუთად ვექცევი ყოველივე წამს მე მწამს ამ მჟავს საკრავ ინსტრუმენტად ვიყენებ ჩემს ხმას. სხეულს ტვინი შტატივს უჩენ სინქრონს რეჩიტატივს უშვებ ბოლოს უსწრებ დროს განმარტებით გიჩვენებ ფლოუს. ენა მანძილს გარბის ემსგავსება ენა მახვილს ჩემი რწმენით და გაგებით იგერიებს ენა მახვილს. სათქმელს ვაფრქვევ საქმეს ვაძლევ სამწრევს ვამტვრევ სახელს ვარქმევ. კიდევ ერთხელ გაოცდებიან სანამ ამ დონეზე ავლენ თან. საქმეს ამტვრევს ვამტვრევ სახელს ვარქმევ სათქმელს სახეს ვახევ პირისპირ თუ შორიდან ფეიკებსაც სახეს ვახევ რვაჯერ იგივეს ტავტოლოგიას არ ვავლენ არ ვცდები გავცდები მალე ამ დონეს სანამ ამ საფეხურზე ავლენ და საქმეს თუ დაჭირდა შენ სახელი უნდა დაგარქვა თუ ყალბი MC არის წარმართი ესე იგი რწმენა წავართვი. რიტმულ მეტაფორებს ვბეჭდავ ნაკლებად თვალსაჩინო კანი ჩიჩქნო თვალზე Scarface Al Pacino. თუ ჰიპ-ჰოპია სპორტი, ვემსგავსები ვეიდერს. ვიქნევ მიკროფონს როგორც ჯედაი მის სეიბერს. შავი სამოსით ღრმად ვსუნთქავ ვემსგავსები ვეიდერს. უბრალოდ ძულს ყალბი ჰიპ-ჰოპის და მეძახიან ჰეიტერს. დღე და ღამე ვღლი მიქსერზე კროსფეიდერს. ფირფიტებს ვჩითავ, ვერ ცნობენ მათ ლეიბლებს. თუ შენი ხედვა სხვანაირი, ერიდე ვეიდერს, რომელსაც ძულს ყალბი ჰიპ-ჰოპის და ეძახიან ჰეიტერს.